ბაკლოსანია ან გაბაგამა გაქვთ? რეცეპტი არ მაქვს, მომცემთ. ჩვეულებრივ თუ რეცეპტად გაიცემა, ხო? ეს ადგილი ერთ-ერთია იმ ფსიქოტროპული სააფთიაქო ქსელებიდან, სადაც პირველი ჯგუფის ნარკოტიკულ მედიკამენტებს სურეცეპტოდ გასცემენ. თუმცა დიდი ხანია ეგრეთ წოდებული ბრენდული აფთიაქებიდან სააფთიაქო ნარკომანიამ შავ ბაზარზე გადაინაცვლა და ადგილს სტაბილურად ინარჩუნებს. ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი ლაშა კილაძე მიიჩნევს, რომ სააფთიაქო ნარკომანია სწორედ მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც სხვა ნარკოტიკების ბაზარზე შემოსვლა შეწყდა. დაბალანსებული ნარკოპოლიტიკა უნიშნელოვანეს პრობლემაა დღესდღეობით მთელ სამყაროში. არ არსებობს რამე კონკრეტული აღებული ერთი რეცეპტი, რომელიც თქვა წარმატებით გადაწყვეტდა ამ პრობლემას. როგორც ნარკოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, დღეს მოქმედი კანონით სამართალდამღვევი აფთიაქი პირველ ჯერზე 12000 ლარით და სამეწარმეო საქმიანობის შეწყვეტით ჯარიმდება. იმის გამო, რომ კანონი ლიბერალურია, აფთიაქის მეპატრონეს, რომელმაც კანონი დაარღვია, საშუალება ეძლევა ხელახლა დარეგისტრირდეს ამჯერად უკვე ახალი სახელით. ამ შავ ბიზნესში ტრიალებს იმხელა პოტენციური მოგება, რომ ამგვარი ტიპის აფთიაქების ხელმძღვანელებს უღირთ რისკზე წასვლა იმ კუთხით, რო მხილების შემთხვევაში გადაიხადონ ადმინისტრაციული სახელი და აქ რა თქმა უნდა საქმე გვაქვს იმ თემასთან, რასაც ქვია კანონმდებლობის არასაკმარისი ეფექტურობა. რატომ ვერ არეგულირებს ჯანდაცვის სამინისტრო სააფთიაქო ნარკომანიას? დღეს ამ თემაზე მსჯელობა პარლამენტშიც მიმდინარეობდა. ჯანდაცვის სამინისტროში კი განმარტავენ, რომ პრობლემის მოგვარება საკანონმდებლო ცვლილებების გარეშე შეუძლებელია. გამკაცრებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ამ შემთხვევაში გარკვეული პროექტების მომზადება, პროექტები წარდგენილია და განიხილება როგორც შიდა უწყებრივ სისტემაში, ასევე მთავრობაშიც, განიხილება უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ამიტომ ეს საკითხი ვთვლით რომ აქტუალურია. ექიმი ნარკოლოგი ირინა მამნიაშვილი ჩვენთან საუბარში ფსიქოტროპული მედიკამენტების სავალალო შედეგებზე საუბრობს და ამბობს, რომ აღნიშნული მედიკამენტების მომხმარებლები ხშირად ფატალურად ამთავრებენ სიცოცხლეს. სააფთიაქო მედიკამენტების მომხმარებლებს შეიძლება განუვითარდეთ დიდი ეპილეფსიური გუნყრები. შედეგი რა არის? ენცეფალოპათიური სინდრომი, ანუ ამნესტიური სინდრომი, დეგრადაცია სრული ადამიანის და სრული ინვალიდიზაცია. შირაკას საქმეთა სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკური მონაცემებით 2015 წელს ფარმაცევტული დაწესებულებების შემოწმების შედეგად სამართალდამღვევის 291 ფაქტი გამოვლინდა. აფთიაქის მფლობელებს სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწიათ და ლიცენზიაც შეუჩერდათ.